და რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პარლამენტის თავმჯდომარის საგანგებო ბრიფინგი და დავით ბარშაძემ ახალი საარჩევნო ინიციატივები დაასახელა. კონკრეტულად რა ინიციატივებზე ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარემ, ამას ჩვენი კორესპონდენტის ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ. ისახლა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან გვერთობა ნოდარ, საღამომშვიდობისად ისმეთ. დიახსოფოს უცხოთახნის პარლამენტის თავმჯდომარემ საგანგებო განცხადება გააკეთა და სადაც გაავრცელა დეკლარაცია, რომელზეც საუბარია იმაზე, რომ იმისთვის, რომ სამართლიანი, თავისუფალი და მშვიდობიანი საარჩევნო კამპანია საარჩევნო პირობებში წარიმართოს, ასე ვთქვათ, კამპანია, ამისთვის რამდენიმე ძირითადი პრინციპი წარმოადგინა პარლამენტის თავმჯდომარემ, როგორც დავით ბაქრაძემ განაცხადა, ეს პრინციპები ძირითადად გათვალისწინებულია, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მოწოდებული წინადადებებით და მასთან საუბარია იმაზე, რომ საარჩევნო კამპანია უნდა ჩატარდეს მშვიდობიან პროცესში, მშვიდობიანი პროცედურის გათვალისწინებით, ასევე თავად საარჩევნო კამპანიის პერიოდში არ უნდა იყოს მოსყიდვა, ასევე აქ საუბარია ამ პაკეტში იმაზეც, რომ საარჩევნო კამპანიისას და თავად არჩევნების დღეს ჟურნალისტებს უნდა მიეცეთ საკუთარი პროფესიული საქმიანობის განხორციელების შესაძლებლობა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოვიდა ინიციატივით, შექმნილიყო პოლიტიკური პარტიების ერთობლივი დეკლარაცია, რომელიც ასახავდა ძირითად პრინციპებს, იმ პრინციპებს, რომელიც მიუხედავად სხვა ფუნდამენტური განსხვავებებისა, საშუალებას მისცემდა ყველა პოლიტიკურ პარტიას თანაბარ, თავისუფალ, ძალადობისგან დაცულ გარემოში ჩაეტარებია საარჩევნო კამპანია და თვითონ არჩევნების პროცესი. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ასევე განცხადება გააკეთა მასთქეისთან დაკავშირებით. მე მაყურებელ შევახსენებ, რომ რამდენიმე დღის წინ დიპლომატიური კორპუსის თითქმის მთელმა შემადგენლობამ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას, რომ მასთქერის პრინციპის ვადა იყოს გახანგრძლივებული და არა მხოლოდ 60-დღიანი, არამედ შემდეგ უკვე არჩევნების პერიოდსაც მოიცავდეს ეგრეთ წოდებული სავალდებულო ტრანზიტი. თუმცა პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომ ეს შეთავაზება, რომელიც ელჩების მხრიდან მოდის, ასე ვთქვათ, არ არის მისაღები თავად საქართველოს ხელისუფლებისთვის, რადგან ბაქრაძე ჩნევს, რომ ეს იქნება კერძო საკუთრებაში ჩარევა. ვავალდებულებთ, რომ საარჩევნო პერიოდში გარანტირებულად ორი თვის მანძილზე მიაღწიონ შეთანხმებას და კონდეთ ერთმანეთთან მოლაპარაკება. როდესაც ეს ვალდებულება დასრულდება, ჩვენ ხელს შეუწყობთ და წავახალისებთ ყველა საკაბელო მაუწყებელს და ყველა სატელევიზიო არხს, რომელიც გააგრძელებს ამ შეთანხმებით მიღწეული პირობების შესრულებას და გააგრძელებს ერთმანეთთან თანამშრომლობას. დავით ბაქრაძემ დღეს ასევე ისაუბრა ქართული ოცნების შემოთავაზებასთან დაკავშირებით. დილით მაია ფანჯიკიძემ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნება თანახმაა, ასევე ვთქვათ, სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩაერთოს და შესთავაზა საქართველოს ხელისუფლებას, რომ რაიმე ფორმით მოხდეს, ასე ვთქვათ, ჩართულობა ქართული ოცნებისა. თუმცა დღეს დავით ბაქრაძემ საკმაოდ მცირე კომენტარი გააკეთა და განაცხადა, რომ როგორც ბიზინა ივანიშვილი აწყდებს, მე ვციტირებ დავით ბაქრაძის განცხადებას, ბიზინა ივანიშვილის განცხადებით ვანო მერაბიშვილი კარგი მენეჯერია და მას აქვს შესაძლებლობა დაურეკოს თავად ვანო მერაბიშვილს. ეს განცხადება გააკეთა სწორედ დავით ბაქრაძემ ქართული ოცნების შეთავაზებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.